დავიწყებ იმით, რომ დღეს დედაჩემის დაბადების დღეა. და მინდოდა დღეს დამემთავრებინა პირველი 70 წელი ილია ჭავჭავაძის. იმიტომ ძალიან გულშემატკივრობს ამ მატიანეს 70 წელი, იმიტომ ძალიან გულშემატკივრობს ამ ჩემ წამოწყებას. განსაკუთრებით ეს პროექტი მოწონს. ეს ვიცი დანამდვილებით, მაგრამ მარტო ამისთვის არ ჩავწერდი ამ პროგრამას, უბრალოდ დედას ვაჩვენებდი ბუნებრივია. საქმე იმაშია, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა პირველ ვიდეოს, ის რაც იქ დევს და ასე რომ ნახა ამას არ ვსაუბრობ, ეს ადამიანები, რომლებიც თან შეთანხმებული ვარ, რომ მხოლოდ წინადადებები უნდა გქონდეთ, რაც ვაკეთებ და შეიშვენ. ბევრი შენიშვნა იყო, პირველი იყო ის, რომ მას ახლა უყურებ, ასე ჯობდა გამოტანა და ნამდვილად ჯობია, იმიტომ რომ ეს ზუსტად ისეთია, როგორც მობილურში, ეს ერთი. მერე მეორე, პრაქტიკულად შეუძლებელი იყო 70 წლის განმავლობაში ყველა მომხდარი თარიღის გატანა პირველ გვერდზე და ესეც გავითვალისწინეთ და გავაერთიანეთ წლებში. შემდეგი იყო ის, რომ თარიღი, ვთქვათ, კვეულობს მხოლოდ აი ასე ამ 70 წელს. ყველა დანარჩენი არის ნაწილი აი ამის, ნახეთ, ფაქტების. მაგალითად, ახლა რო აკვირვებ აქ, მოდი ნებისმიერი ვნახოთ, აი. 39 არის გამოგვივიდა. აი ეს მაგალითად რო ავკრიფოთ, ბუნებრივია, ახლა ხელვით ვერ ხელოვნად გაკეთებას, აი მხოლოდ აქ მოძებნის. აქაც მოძებნის. შემიძლია თარიღები და ის ამეტანა ზემოთ, ეგეც შემიძლია, მაგრამ მაინც დავტოვეთ, რომ თარიღები ყოფილიყო ზემოთ, ეს ყოფილიყო ზემოთ ნამდვილად მერჩევნა. შემდეგი ყველა საისტორიო მოამბე გალინკულია, იმიტომ რომ ეს ავტომატურად აკეთებს იმას. ნელ-ნელა ჩემი მიზანი რა არის? ჩემი მიზანი არის, რომ ყველა წყარო, რომელიც შესაძლებელია პოტენციურად იყოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში, იყოს გალინკული და ეს იყოს გაციფრული რაღაცნაირ ფორმატით მაინც. ეს ასე. შემდეგი რაც მინდა გითხრათ, ის არის, რომ სულ ახლა დღეს რა თქმა უნდა აი 1907 წელს ავკრებ აქ, ნახეთ. 1907 ავკრებ, გამოვა, აი ნახე მთელი 1907 წელია. აი ნახე მთელი რაც მოხდა 1907 და ეს წარმოგიდგენთ რა წელია რა. მთელი 1907 წელია, თუმცა აქ აი ესენი არაა გალინკული. ისა ბოლდით, ამა ესეც გვიქნება ბოლდი, ნელ-ნელა დღეს მართლა დავიღალე და არც არის სამსაჭეროება, იმიტომ რომ მე ხო არ ვიცი კიდე რა სადმე ჩქარება, მოდი რომ 27-ში წლის 8 ნომერს დავასრულებ მეტი. აი ეს მინდოდა მეთქვა, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. და რა ვიცი, გემშვიდობებით დროებით.